ჩვენი ხედვა არის ის, რომ ის რაც წერია ქართულ ქარტიაში, ის არის გასაკეთებელი. ქართულ ქარტიაში არის გაწერილი კონკრეტული რეფორმები, რომლებიც გამომდინარეობს იმ 9 პუნქტიდან, რომელიც ევროკომისიამ განსაზღვრა საქართველოსთვის, და ამ 9 პუნქტის შესრულება არის მნიშვნელოვანი იმისათვის, საქართველომ გახსნას მოლაპარაკებები ევროკავშირში გაწევრიანებაზე, რომ დავეწიოთ ჩვენ მოლდოვას და უკრაინას, რომელიც ახლა ერთი ნაბიჯით არიან ჩვენზე წინ. შესაბამისად, ამით გვექნება შანსი, რომ დაახლოებით 5-6 წელიწადში, როდესაც დაგეგმილი არის ევროკავშირის ბოლო სავარაუდოდ გაფართოვება, როგორც ეს გერმანიის კანცლერმა განაცხადა ლისაბონის თბილისამდე, მაგ გაფართოვების ნაწილი იყოს უკრაინასთან, მოლდოვასთან და დასავლეთ ბალკანეთის ათი ქვეყანა არის იმათანეთად საქართველო 5-6 წელიწადში ამ ქვეყანაში ყველას და ჩვენს პირობებში ახალგაზრდებს ჯიბეშედოთ ევროკავშირის პასპორტი, რომელიც გაუხსნით მათ ყველა კარს და მათი თვალსაწიერი და შესაძლებლობები აღარ იქნება შემოფარგლული მხოლოდ, არ ვიცი, თბილისით ან იმაზე მცდელობით, რომ რაღაცნაირად ამ ქვეყნიდან გაიქცენ და ფიზიკური სამუშაო იქონ, სადღაც არამედ გაიხსნებათ ყველა გზა მართლა, რაც კი არსებობს თანამედროვე სამყაროში. მაგაზე უფრო მნიშვნელოვანი ამოცანა ხანწუთში ამ ქვეყნისთვის არც არ არსებობს, არც ჩემს რომელიმე პოლიტიკოსისთვის არსებობს ამ ქვეყანაში, ამიტომ ნომერ პირველი ხედვა რაც ჩვენ უნდა შევასრულოთ არის ეს, მაგის მიღმა გვაქვს ჩვენ რაღაცა შეთანხმებული ხედვები სხვადასხვა თემებზე და მიმართულებებზე, მაგრამ ნუ მათ დატანას პარლამენტში მინიმუმ დაჭირდება ის, რომ კონსენსუს მიაღწიო სხვა პოლიტიკურ ჯგუფებთან. მაგრამ ეს არის ის, რაზეც ხელი აქვს მოწერილი იმ 4 პოლიტიკურ ჯგუფს, რომელსაც აქვს შანსები, რომ გადალახოს 5%-იანი ბარიერი. ამიტომ ნომერ პირველი ამოცანა არის ეგ. ანუ რეალურად რომ შევხედოთ, დღეს თქვენი მთავარი დაპირება არის ის, რომ დასავლურ კურსს არ გადაუხვევთ და საქართველოს კურსზე საქართველოს და 5-6 წელიწადში ეს ქვეყანა გახდება ევროკავშირის უფასოვანი წევრი, გავა სამშვიდობოს და მათ შორის მოიგვარებს არამხოლოდ სოციალურ-ეკონომიკური პრობლემების მნიშვნელოვან ნაწილს, არამედ მოიგვარებს ჩვენი აზრით უსაფრთხოების თვალსაზრისითაც მნიშვნელოვნად მოიგვარებს პრობლემებს. ჩვენი ხედვა მოიაზრებს იმას, რომ ჩვენ უნდა წინ წარმოთქვით ადამიანის როლი, რომ რისთვის უჭირდება ჩვენ ეკონომიკა, ხო, ან რისთვის უჭირდება ნებისმიერი რაღაცა პოლიტიკა, ხო, საბოლოო ჯამში ადამიანის საზოგადოების საზოგადოების დასაკმაყოფილებლად თვითმიზანი ხო არ არის ასეულობის პირობითაკონ არსებობს ქვეყანაში საინვესტიციო გარემო თავისთავად, თუ ეს საინვესტიციო გარემო პირობითად საბოლოო ჯამში ადამიანამდე არ მიდის და ადამიანის კეთილდღეობა და საზოგადოების კეთილდღეობას არ ხმარდება. ხო, ეგეთ თვითმიზანი ხო შესაძლებელია რომ ქონდეს, რავი, ჩვენი მარტივი მიდგომა ეგეთია, ხო? თუ ეს არ მოხმარდა ჩვენს მოქალაქეებს და ჩვენს საზოგადოებას, ანუ იმისთვის რომ ჩვენ შევქმნათ რეალური განვითარების შესაძლებლობა, რომ ჩვენ ეკონომიკური ტრანსფორმაციის შესაძლებლობა, ჩვენ თვითონ გასაკეთებელია მაგალითად განვითარების ბანკი. ერთადერთი, უბრალოდ ერთადერთი ყველაზე სწრაფი გზა იმისთვის, რომ იაფხებს თქვენ კაპიტალზე, მათ შორის ნოუ-ჰაუების განვითარებისათვის, ინოვაციურ ბიზნეს დაფინანსებისათვის, იყოს სახელმწიფო ჩართულობით ხელმისაწვდომი. ჩვენ თვითონ საჭიროა აუცილებელი ექსპორტის სააგენტო, რომელიც აიღებს იმ პასუხისთვის მიგებლობას, რომ საბოლოო ჯამში შექმნას ექსპორტის დაფინანსებაზე მიმართული ფინანსური პროდუქტები, ისევე როგორც სადაზღვო პროდუქტები. რი რატომ არის დღეს რომ ეკონომიკის დამოკიდებულება რუსეთის ბაზარზე განსაკუთრებით პოლიტიკური ხელშეწყობის პირობებში გაიზარდა? იმიტომ რომ საქართველოს წარმოებების მნიშვნელოვანი ნაწილი შედავს იმ მარტო ლოჯისტიკურ გადაწყვეტებს, იაპ ლოჯისტიკურ გადაწყვეტებს და ბაზარზე პენეტრაციის შედარებით დაბალ ფასებს, ხო? ამიტომ ჩვენ ჭირდება ამ ალტერნატივა იმისთვის, რომ შევქმნათ ინფრასტრუქტურა, მათ შორის კერძო სექტორისთვისაც და გადაჭერა, რომ ევროკავშირის ბაზარზე და ნუ გარებაზრებზე, ასე ვთქვათ, მათ მოახდინონ პოზიციონირება და როგორც კი ეს მოხდება, ისინი ავტომატურად დაინახავენ მაგარ მარჟებს ევროში, უნებრივია მათ კომერციულად უფრო აწყონ ასეთ ბაზრებზე და ასეთ სახელმწიფო ინსტიტუტაში ოპერირება და გამოვიდნენ, ნუ მინიმუმ შემცირდება რუსეთზე დამოკიდებულება. საბოლოო ჯამში ეს ქვეყანა უნდა ეკუთვნოდეს ხალხს, რომელიც არ ეკუთვნის ახლა დღეს ხალხს. დღეს საქართველოს ეკონომიკა არის კარტელებად დაყოფილი. დღეს ქვეყანაში არის მაგათად ჩვეულებრივად ფასების მაფია. მაგალითად რომ ავიღოთ საბანკო სფერო, საბანკო სფეროში ევროპული დონე თუ არის მაგათად კაპიტალთან შებარდებით მოგება წლიური 5-7%, საქართველოსში ეს არის 25-30%, იმიტომ რომ კონკურენცია არ არის, იმიტომ რომ ესეთი პოლიტიკა არის ხელისუფლების მხრიდან. იგივე ეხება ჩვენ ვამბობთ რომ მაგალითად ნავთობის იმპორტში ლარნახევრამდე არის ის რაც ჯდება, მაგალითად ფოთამდე მოტანილი ნავთობი და შემდეგ როგორც ემატება, შეიძლება დიდი ნაწილი არის აქციზი, შეიძლება რაღაც არის კარტელური გარიგებები, რაზეც სხვათაშორის ამ ხელისუფლებამ დააჯარიმა სხვადასხვა კომპანიები, მაგრამ ფაქტია რომ არის გარიგებები. ფაქტია რომ მაგალითად იგივე საქართველოს კინიგზაში იქნება ეს შუამავალი კომპანიები ენერგოსისტემაში თუ ასე შემდეგ. საქართველოს დღეს ყავს ხელისუფალი ივანიშვილი, რომელიც მთელ ქვეყანას აზის თავზე, რომელსაც აქ სქემები აწყობს
ხელი და ეს არის ფასების მაფია სხვადასხვა სფეროში, თუნდაც სამშენებლო სფეროში მაგალითად, სადაც კალაძესთან ერთად ხდება თუნდაც ამ მშენებლობის ნებართვების შეთანხმებები და ასე შემდეგ. და საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი ქართულ ხალხს აწევს ზურგზე. ამიტომ ჩვენ რას ვამბობთ? ჩვენ ვამბობთ, რომ ხელისუფლება უნდა შეიცვალოს და მოვიდეს ისეთ ხელისუფლება, რომელიც პირველი საქართველოს შეიყვანს ევროკავშირში და მეორე იმ ბიუჯეტს და იმ ეკონომიკას, რაც დღეს რაც აქ ქვეყანას და რომელიც გაიზრდება, მიმართავს იმისკენ, ის კი არა რომ კლანს მოახმაროს და ეს ამ კლანმა შეუნარჩუნოს ძალაუფლება, არამედ დემოკრატიის პირობებში ხალხმა იცხოვროს უკეთესად. ეს უნდა იყოს ამოსავალი წერტილი. ყველაზე კარგი პროგრამაა, ყველა იმ პროგრამას შორის, რომელიც წარდგენილი აქვთ სხვა პარტიებს. ბიძინევი ვანიშვილის პარტიას პროგრამა საერთოდ არ გააჩნია, გარდა დიქტატურის დამყარებისა ქვეყანაში, ხოლო სხვა ოპოზიციური პარტიების პროგრამას ჩვენი ჯობია. ჩვენ ჯობია იმიტომ, რომ მასში არის ბევრად უფრო ნათლად და კონკრეტულად აღწერილი ის ნაბიჯები, რომლებიც უნდა გადაიდგას და ასევე არის საკმაოდ ამბიციური გეგმა, მაგრამ ამასთანავე რეალისტური ამ ქვეყნის განვითარების და წინსვლისთვის. თქვენ როგორც ზუსტად აღნიშნეთ, სამი ბლოკისგან შედგება, სამი ძირითადი თავისგან, რომელიც ასე ვთქვათ კომუნიკაციის ნაწილშიც არის წინ, რომელიც თავისთავში ძალიან მნიშვნელოვან კომპონენტებს მოიცავს, ხო? ევროკავშირის საკითხი, რა თქმა უნდა, არ არის მხოლოდ გეოპოლიტიკური საკითხი, ევროკავშირში გაწევრიანება და ამ გაწევრიანების გზაზე დაბრუნება თავისთავში გულისხმობს დემოკრატიული ინსტიტუტების აღდგენას, დემოკრატიის აღდგენას ზოგადად ქვეყანაში და ასევე ეკონომიკური პროგრესის მიღწევასაც მანამ სანამ 2030 წელს დადგება ის ბედნიერი დღე, როდესაც საქართველო გაიღვიძებს ევროკავშირში, ხო? ამიტომ ევროკავშირის ბლოკი არის პოლიტიკური, საგარეო პოლიტიკური, მაგრამ ასევე ძალიან მჭიდროდ დაკავშირებული სხვა თემებთან. დემოკრატიასთან, ანგარიშვალდებულებასთან, ეკონომიკასთან, ახალგაზრდობასთან, განათლებასთან. ასევეა ეკონომიკური ბლოკი, რომელიც თავისთავში მოიცავს ახალი ინვესტიციების მოზიდვას, ახალი მეგა დიდი პროექტების განხორციელებას და ბუნებრივია ყველაფერ ამას მოყვება ის, რომ საქართველოს უნდა გაუჩნდეს შესაძლებლობა თავის მოსახლეობას, თავის პენსიონერებს შესთავაზოს უფრო ძლიერი სოციალური დაცვის სტანდარტი. ჩვენი ფისკალური პოლიტიკა, მე მომდენოს ბიუჯეტს უყურებთ, მაგალითად, სულ რა არ გაგვიფეროს ერთ პოლიტიკური თვალსაზრისით, მაგრამ სულ რა აფერა შეიცავს, დღევანდელი საპროგნოზო მაჩვენებლები ჩვენ გვაძლევს საკმაოდ ის თქვა დამაჯერებელი შემოსავლების მობილიზების შესაძლებლობა საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტში და დაახლოებით 8 მილიონ დოლარი 20 წელი პროგნოზის მიხედვით, ხო, დაახლოებით. ეს არის სპორტო არა ოპტიმისტური ანტესიმისტური, არამედ საბაზისო, არამედ საბაზისო სცენარი, ხო? ეს არის დაახლოებით 8 მილიარდიანი ლარჯი, რომელიც ყოველ საბიუჯეტო მობილიზების შესაძლებლობებით არის სპორტო ხელმისაწვდომი ამ რეფორმების განხორციელებას. მეორე საკითხია ოპტიმიზაცია, ხო? მაგალითად, ოპტიმიზაცია მნიშვნელოვანი ადმინისტრაციული ხარჯების, რა ჩვენ მიკეთებდა COVID დროს, კორუფციის კომპონენტი, რაც დღეს ფაქტობრივად ძალიან სერიოზული ეფექტიანობისთვის სერიოზული დარტყმაა და მნიშვნელოვანი ბეირავს ეს ბიუროკრატიის ხარჯებს. და ამავდროულად ამას ემატება ის პოზიტიური დინამიკა, რაც ჩვენ შეგვიძლია რომ პოლიტიკის მიმართულებით შექმნა, რაც ჩვენ შეგვიძლია დონეს საერთაშორისო კონფერენციის და იქედან მოძგული ხალხების რესურსებს შექმნა. ამიტომ აქ თუ თქვენ მეკითხები, მათ შორის არის კონკრეტული ნაბიჯები ჩვენ პროგრამაში, რაც შეეხება მაგალითად არაბთის მომცემის საგადასკაფის შეყავათების, ასე ვთქვათ, გაუქმებას, რომელიც მხოლოდ ის თორჩენს ეგრეთ წოდებულს, ამიტომ მათ მიიჯება საფასო კონკურენციის იწვევს, ხო? ეხლა მათ შორის სექტორალურ, ხო? სექტორის მიღმაც, ანუ სექტორის შიგნითაც და სექტორებს შორისაც. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბუნებრივად, ასე ვთქვათ, შესაძლებელია, რომ შესაბამისი კონტრციკლური იქნება ეს თუ როგორც ის ვთქვათ დინამიკა ეკონომიკის ფიქსირების და ფისკალური პოლიტიკის გატარებით, ისე რომ არანაირი დრამატული საგადასახადო პირის წნეხის ზრდა არ მოხდეს, აი ამ რეფორმების უზრუნველყოფა განხორციელდეს. ხო, ჩვენ თან ყველაზე დიდი კომპონენტი არ არის სოციალური, ყველაზე დიდი კომპონენტი პროგრამაში გვაქვს ინფრასტრუქტურული, სადაც საუბრობ მილიარდიან პროექტებზე, როგორც არის თბილისის მეტრო, როგორც არის ავტობანის სხვადასხვა მიმართულებები, როგორც არის ტრანსპორტზე და თბილისში ზოგადად ხიდების მშენებლობის საკითხი და ასე შემდეგ. იქ ძალიან დეტალურად წერია ჩვენ აღნიშნეთ. ეს არის ყველაზე დიდი ხარჯი. და ჩვენ შემოგვაქვს ისეთი ფინანსური, ესე ვთქვათ, ინსტრუმენტები, მათ შორის აი ამ ხარჯების დასაფინანსებლად ინფრასტრუქტურის, როგორც არის მაგალითად მუნიციპალური ბონდები, რომელიც ოდენ
გესმით რაზეა საუბარი. რომელიც შესაძლებელია თვითმარი ავტონომიური ეგრეთ წოდებული ფინანსური ავტონომიის მქონე მუნიციპალიტეტების შემთხვევაში, თვითმარი ქალაქების შემთხვევაში, სახსრებით რეალურად განხორციელდეს თვითონ და ცოტა კაპიტალის პროექტებზე. ეხება საქმე. ამიტომ აქ ფინანსური მდგრადობის საკითხები არ დგას. ჩვენთვის და ჩვენთვის პირადად პრინციპული საკითხია ეკონომიკური რეფორმები, რომელიც ამ ქვეყანას ჭირდება, მათ შორის იმისათვის, რომ შესწრაფად წავიდეთ, წინ სწრაფად გამიტარდეთ. მათ შორის მგონია, რომ ბევრ რაღაცებზე ევროკავშირი მარტივად დახუჭავს თვალს, გაწევრიანებას თან თვალსაზრისით, მაგრამ ეკონომიკური განვითარების დონე ერთ სულ მოსახლეზე რამდენი იქნება თრიანიში და პროდუქტი, ეგ გონია რომ მნიშვნელოვნად სწრაფად გვაქვს წინ წასაწევი, ამიტომ მაგას ჭირდება გარკვეული რეფორმა. უბრალოდ ამის, როდესაც ჩვენ ადამიანები გვეკითხებიან, რომ აი რა ხედვა გაქვს, ჩვენ ამას უხვებით. მაგრამ ერთი შემიძლია გითხრათ, რომ იშვეთად ხდება ეგ, იმიტომ ზირითადად რაც მოდის კითხვები არის აინტერესებს როგორ ცვლით ხელისუფლებას და მე როგორ ვახერხებ მოლაპარაკებას და მთავრობის ფორმირებას და ეგეთი რაღაცები. არა, არის ხოლმე შემთხვევები, მაგრამ იშვეთად არის და როცა არის ჩვენ მათ პასუხს ცხადია ვცემთ. და ამიტომ არის რომ თქვათ მე არ შემიძლია როგორც ამომრჩეველმა თქვათ კოალიცია ცვლილებებისთვის რაღაც დაწერილ თქვათ როგორც ადა გააკეთებდით გავეცნოთ საჯაროდ არ დაგვიდია მაგის გამო რომ არ გვინდა რომ რაღაცნაირად ტყვილი თქვათ ან ჩვენ მეუბნებით რომ თავი გასაკეთებელი ხარაც არის ეს ქართულ ქარტიაში რაც წერია ამ რაღაცებს რომ გავაკეთებ ქართულ ქარტიაში წერია რომ მე უნდა ჩატარდეს ამ ქვეყანაში მართლა თავისუფალი და სამართლიანი ლიდერები არჩევნები მე უფრო იქნება მაგის იდრო მაგრამ თუ მანამდე სანამ ჩვენ პარლამენტში ვართ მოხერხდა სხვა რეფორმებზე შეთანხმება სხვა პოლიტიკურ ჯგუფებთან, რა თქმა უნდა გავაკეთეთ, ანუ დრო რატომ უნდა დაკარგო და რატომ უნდა დაელოდო. უბრალოდ არა გვაქვს მაგაზე ხა შეთანხმება სხვა პოლიტიკურ ჯგუფებთან, რაზეც გვაქვს შეთანხმება, ეს არის ისაც არის ქართულ ქარტიაში გაწერილი. ანუ ჩვენ თუ გვეკითხებიან, ჩვენობით ჩვენი ხედვა რა არის და რისთვის ვიბრძოლებთ. ეკონომიკური ზრდა ჩვენი პოლიტიკური და რომელიც არის აბსოლუტურად გათვლილი, მაგრამ ჩვენი პოლიტიკური დაპირებაა და ეს არის ხედვა, რომ საქართველოს უნდა კონდეს მინიმუმ ორნიშნა ეკონომიკური ზრდა. ორნიშნა ეკონომიკური ზრდის პირობებში, კორუფციის აღკვეთის პირობებში, არასაჭირო ხარჯების შეკვეთის პირობებში, საქართველოს შეუძლია საქართველოს მოქალაქეებმა იცხოვრონ ბევრად უკეთესად. დიდი ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელების პირობებში, როგორც არის მაგალითად ანაკლიის პროექტი, როგორც არის თბილისის შემოვლითი რკინიგზის განხორციელების პროექტი, ისევე როგორც წრიული მოძრაობის ავტომაგისტრალის პროექტი, ისევე როგორც ბათუმში მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტები და ქუთაისში რა თქმა უნდა, ჯამში ინფრასტრუქტურულ პროექტებში ფულის ჩადებით, იმით რომ კორუფცია არ იქნება, იმით რომ მოვიზიდავთ ინვესტიციებს, იმით რომ ხელისუფლება იქნება დაკავებული, მათ შორის ევროკავშირის სტრუქტურული ფონდებიდან მილიარდობის მოზიდვით, საქართველოს ნამდვილად აქვს იმის რესურსი, რომ ქართველმა ხალხმა იცხოვროს ბევრად უკეთესად, ვიდრე დღეს ცხოვრობს. რაც შეეხება ჩვენ კოალიციას და ჩვენ დამოკიდებულებას, მართალია ზუსტად ჩვენ ვართ კოალიცია, აქ შევიკრიბეთ 4 პოლიტიკური პარტია, მათ შორის ჩვენ ყველაზე ახალგაზრდა მოძრაობა თავისუფლების მოედანის სულ რამდენიმე კვირის დაფუძნებული ვიყავით, როდესაც შეუერთდით კოალიციას. და ბუნებრივია, რომ ყველა ჩვენი საკითხები და ჩვენი მიდგომები შევიტანეთ და მოვიტანეთ დავდეთ მაგიდაზე და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო არ ეს იყო ერთ-ერთი პირველი რამ, რაც ჩვენ თქვით აი ამ კოალიციის წინა მოლაპარაკებებზე, რომ გვესმის, რომ ძალიან მნიშვნელოვანია როგორ მივალთ არჩევნებამდე, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანია მე რა უნდა მოხდეს, იმიტომ რომ ხალხსაც ეს უფრო მეტად აინტერესებს, ხო? და არა ის, რომ ერთი პარტიის მაგივრად უბრალოდ მე სხვა მიმე მოვიდეს და საქმე ისევ გაგრძელდეს ძველებურად. ამიტომ ბუნებრივია ჩვენ ქონდა რაღაც საკითხები და მართლა ძალიან ბევრი ვიმუშავეთ. ამას არ ვამბობ, იმიტომ რომ ვიღაცას თავი მოვაწონო, მაგრამ ჩვენთვის იყო პრინციპულად მნიშვნელოვანი ხელი რიგი საკითხები: საგარეო პოლიტიკის, განათლების პოლიტიკის, თავდაცვის და უსაფრთხოების პოლიტიკის და სხვა თემები, ისე როგორც ეკონომიკური ფილოსოფიის თვალსაზრისით. და ჩემი აზრით, ამომრჩეველზე ამან უნდა დატოვოს პოზიტიური შთაბეჭდილება. რატომ? იმიტომ რომ დღეს როგორც ხედავთ, ის საზოგადოების ის ნაწილი და ჩემი აზრით ეს არის გადამწყვეტი უმრავლესობა, რომელიც ამბობს, რომ ქართული ოცნების ერთპარტიული მართლობა უნდა შეიცვალოს და ქვეყანაში უნდა შეიქმნას მრავალპარტიული დემოკრატიული კოალიცია, ასე კეთდება ზუსტად და ჩვენ უკვე ძალიან წინ ვართ ამ თამაშში, იმიტომ რომ უკვე გავიარეთ რაღაც ეტაპი. კი ბატონო. ქართულ ქარტიასთან ჩვენი პროგრამა ბევრ საერთო საკითხს იზიარებს, საგარეო პოლიტიკურ მართლმსაჯულების თუ სხვა საკითხებს, მაგრამ ჩვენი პროგრამა კიდევ უფრო მრავალფეროვანია, იმიტომ ის მოიცავს განათლების პოლიტიკის, თვითმმართველობის და სხვა მართლმსაჯულების სხვა კიდევ ბევრ საკითხებს. მართლმსაჯულება ქარტიაშიც არის ბუნებრივია. ჩვენი სათქმელი მოსახლეობისთვის არის შემდეგი: პირველი, ჩვენ გვაქვს ყველაზე კარგი პროგრამა. მეორე, ჩვენ გვყავს ყველაზე კარგი ხალხი, რომლებიც არიან კარგი პროფესიონალები, პატრიოტი ადამიანები, რომელსაც შეუძლიათ ამ საქმის კეთება.
და მესამე თუ მეორე არის ის რომ ჩვენ ვართ ის გაერთიანება რომელიც არის პოლიტიკური ლანდშაფტის ცენტრში შუაში ადამიანები რომლებიც დაიღალენ სხვადასხვა პოლუსებს შორის დაუსრულებელი ჭიდილით მათ შეუძლიათ ახალი პოლიტიკური ოჯახი იპოვონ ჩვენთან იმიტომ რომ ეს არის ზომიერი გონიურული და საკმაოდ ამასთანავე ამბიციური პროგრამის მქონე ხალხი, რომელსაც წარსულში უკეთებია საქმე და აქედან გამომდინარე შეგვიძლია ვთქვათ, რომ მათ რაღაცის გაკეთება მომავალში შეუძლია. ჩვენ ძალიან კონკრეტული ძრავლები გავაკეთეთ, როდესაც ხელი მოაწერეთ ამ ქარტიას. ჯერეთი, როდესაც დასაწყისში შეხვდით ამ ქარტიო პოზიციას, ხომ იმის ესე ვთქვათ, ქარტოული მოლოდინი რომ იქცლებს შევიდო და არ შევიდა, მაგრამ ამიტომ ჩვენ ბაგო კომპრომისი წავედით და დაგვით მოაწერეთ ხელი და მოიყო შემდეგი. ჩვენ ტექნიკურ, ну, იქ გასაგებია რეფორმის წესებს ვიზიარებ, ამას უშუალოდ დავკარგოთ და ამას კარგ დავუჭერ. ჩვენ იქო კიდე ორი საკითხი, ტექნიკური მთავრობის საკითხი და რეგარაში არჩევნები. კი ბატონო. ერთი, ხო, ერთი ტექნიკურ მთავრობასთან დაკავშირებით ჩვენ ვფიქრობთ. ეს არის ჩვენი მთავარი პოლიტიკური ამოცანის ერთ-ერთი შესრულების ინსტრუმენტი და მხოლოდ ამიტომ და ეს მთავარი ბიზანი არის რომ ისე დავამართოთ ქართული ოცნება რომ ნაცრედით გავლენა მომდევნო მთავრობაში არ არსებობდეს და ტექნიკური მთავრობა მეტახსნებით ამის ერთ-ერთი ინსტრუმენტია, სხვა ინსტრუმენტებთან ერთად რომელიც ჩვენ გვსაუბრია და მეორე თუ კი ვასრულებთ იმ რეკომენდაციებს რაც იქ მოცემულია, თუ კი ვამარცხებთ ოცნებას მართლმსაჯულების გავლენების გარეშე, ანუ გულისხმობთ ხელისუფლებაში და ის რეფორმები ტარდება, რომელიც უზრუნველყოფს სათამართო დამოუკიდებლობას, ეს დამოუკიდებლობა დასაჯილდებაში. რეგარეშე არჩევნები ჭირდება ან კონსტიტუციის მიღმა არსებული რეგარეშე არჩევნები ასაჭირო, ანუ ვინ მიიღებს სარგებლოს ისეთი რეგარეშე არჩევნებით, რომელიც გაწერილია იქ, ხო, მიიღებს რა თქმა უნდა ისე ქართული ეს, რომ ეს ექნება ერთ-ერთი წაში რევანშის აღების ესე ვთქვათ მოწმე, ხო, ეს შესაძლებელი ექნება თორემ მეორე საკითხი. პირველი რაც არის, არის ისო ივანიშვილი უნდა მოვიშოროთ, მორჩა, ანუ თუ ამას ვერ გავაკეთებთ, ამ ქვეყანას აქვს ეგზისტენციალური პრობლემა. ეს არ არის მხოლოდ ევროკავშირში შესვლა არ შესვლის პრობლემა, ან პენსიის გაზრდა არ გაზრდის პრობლემა. ივანიშვილი ამ ქვეყანაში საბოლოოდ კლავს დემოკრატიას, საბოლოოდ გვაშორებს დასავლეთს. დასავლეთი არის ის, რაც საქართველოს თავისუფლებას და სუვერენიტეტს განაპირობებს, თორე სხვა შემთხვევაში რომ არა დასავლეთის ხარდაჭერა, საქართველო ვერი არსებებდა ამ გეოპოლიტიკურ სამეზობლოში, სადაც ვართ. ამიტომ ჩვენ თუ ივანიშვილი არ მოვიშოროთ, საქართველოს არსებობის პრობლემა ექნება და მთავარი სათქმელი არის ეს, რომ ჩვენ უნდა მოვიშოროთ ივანიშვილი და რაც შეეხება ქარტიას, კოალიციას, სხვა პარტიებთან და შემდეგ თუნდაც იყო გაინტერესებული პრემიერობის კანდიდატს და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი უნდა გადაწყდეს მას არჩევნების შემდეგ. ჩვენ ქარტიას მოვაწერეთ ხელი, იმიტომ რომ მზად ვართ. პრეზიდენტი წამოყვა. კი ბატონო, მზად ვართ იმისთვის, რომ ვითანამშრომლოთ სხვა პოლიტიკურ ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებთან, მაგრამ ეს ყველაფერი უნდა მოხდეს არჩევნების შედეგების შემდეგ, როდესაც დავინახავთ ქართულმა ხალხმა ვის რა წონა მიანიჭა შემდეგი მთავრობის ფორმირებაში. მიმაქ ერთადერთ ეგზამენ რომ დავდივარ რეგიონებში ხალხს ეუბნები ერთადერთ რამეს, რომ 5-6 წელიწადში თქვენ შვილებს ჯიბეში ედებათ ევროკავშირის პასპორტი, რომელიც მათ გაუხსნით ყველა კარს, რომელიც დღეს სამყაროშია, ისინი გახდებიან პირველხარისხოვანი მოქალაქეები, სოფლიო სადაც არ უნდა წავიდნენ, იქნებიან სოფლიოს პირველხარისხოვანი მოქალაქეები და მაგაზე მნიშვნელოვანს ვერცმე და ვერც თქვენ საკუთარ შვილებს ვერ მე ჩემი შვილების თუ აკეთებ ამას. ვერ გაუკეთებ უბრალოდ მე რამდენი ხანიც არ უნდა დავჭი კიდე ქართულ პოლიტიკაში. არ არსებობს მე მომეცეს ამაზე მეტის გაკეთების შესაძლებლობა ჩემი შვილებისთვის. შეუძლებელია უბრალოდ. ან რა შანსი უნდა მომეცეს კიდე მე არ ვიცი. ხო და ჩემი ზამლი არის მარტო ეგ. მოიკითხებიან როგორ ანერათ მე რაღაცებს უხსნით. თუ მეტი აინტერესებდა, აინტერესებს ჩემი ხედვა გადასახადებზე და რეგულაციებზე და არის განათლებაზე იმაზე. პრობლემა არ მაქვს, წლებია მაგაზე ლაპარაკობ და ყველაფერს უხსნი რომ აი ესე მგონია სწორი, ესე მგონია სწორი. მაგრამ არ ვეუბნები რომ ეხა ამ არჩევნებზე ხელისუფლება შეიცვლება მაგის მერე, აი რაღაც ამას ვიზამ და იმას ტყუილია და იმიტომ